სპეციალური ძალების ერთობლივის სწავლება დასრულდა. ერთობლივ წუთნებში საქართველოს შეიარაღებული ძალების სპეცდანიშნულებისა და რეინჯერთა ბატალიონები, ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტული ცენტრის სპეცრაზმი მონაწილეობდნენ. ოთხდღიანი წვრთნა ორი ძალოვანი უწყების სტრუქტურული ქვედანაყოფების ურთიერთთავსებადობის გაძლიერებასა და კოორდინირებულად მოქმედებას ისახავდა მიზნად. წვრთნაში მონაწილეობა სამხედროებმა ერთობლივი შტურმის ავიაციის დახმარებით დაიწყეს, რაც პირობითი მოწინააღმდეგის განადგურებით და მძევლის გათავისუფლებით დამთავრდა. Დასრულდა ოთხდღიანი სწავლება, რომელიც იყო უწყებათა შორის. Ამ სწავლებაში მონაწილეობას იღებდა როგორც სპეცოპერაციების ძალები, ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რეინჯერთა ბატალიონი და ჩვენი პარტნიორი ქვეყანა ამერიკიდან მონაწილეობდა ერთი ჯგუფი. Разец дид მადლობას უხდი თითეულ მონაწილე ქვედანაყოფს. ეს სწავლება ქართველი, ამერიკელი და პოლონელი სპეციალური ოპერაციების ძალების წარმომადგენელთა შესანიშნავი და ნაყოფიერი თანამშრომლობის მაგალითია. დღეს რაც ჩვენ ვიხილეთ, ეს არის რამდენიმე დღიანი მომზადების ბოლო აქტივობა, სადაც სამი სხვადასხვა სახეობის სპეციალური დანიშნულების დანაყოფი მონაწილეობდა სხვადასხვა სტრუქტურებიდან. მათ ამერიკელ და პოლონელ პარტნიორებთან ერთად ერთობლივად დაგეგმეს და აღასრულეს საბრძოლო ამოცანა, რომელიც საქართველოს ტერიტორიის დაცვას გულისხმობს. დღეს აქ რაც ვიხილე, ნამდვილად შთამბეჭდავი იყო.